Коалиция ქართული ოცნების ლიდერის ვიზიტი მაღალმთიან აჭარაში და შეხვედრები ადგილობრივ მოსახლეობასთან, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობის ადგილობრივმა აქტივისტებმა ვერ ჩაშალეს. ბიძინა ივანიშვილი ადგილობრივების რაცნობით კმაყოფილია და მათ პირდება, რომ ისეთ ხელისუფლებას მოიყვანს, რომელიც ხალხსა და ქვეყანაზე ისრულებს და კანონის წინააღმდეგ ნაბიჯს ვერ გადადგამს. გარდა ამისა, კოალიციის ლიდერმა მოსახლეობას აცნობა, რომ აჭარის 6 მაჟორიტარული ოლქიდან 1 კანდიდატი მურმან დუმბაძე იქნება. Физ болонде чон гакс гегма, ро юнисис болонде кола мажоритари унда давасахелот. Маграм миарва чекебс. Нурмани ро ганзирулия гасагебла принципши да ауцлебат икнеба мажоритари депутати Нурман Тумбац. Собзе арвичкареби ძალიან бевихисеули. Арчевани гакс рас товария. Чон гакс асарчеват сакме. Чон гакс камати гунтши. Ари сурули ერთ ადგილზე რამდენიმე კაცი განეხილება. Эс бедмиერება, эс карги.